რატომ გადავწყვიტე პროფესიის შეცვლა და რა მოხდება 30 დღის განმავლობაში თუ ამას ვერ შევასრულებ. გამოიწერე ჩემი გვერდი და მოდი დავიწყოთ. სასჯელის მოფიქრებაში კი შენი დახმარება დამჭირდება. რამდენიმე თვის წინ დავიწყე ასეთი ჩელენჯი, როცა ვთქვი რომ 365 დღის განმავლობაში მე დავიწყებდი კონტენტის დადებას ყოველდღიურად და ვიაქტიურებდი. თუმცა გადის დაახლოებით 40 დღე ყველაფერში ვფლავდებ. რატომ? მე ვარ დედა, მაქვს ჩემი პროფესია, მრავალი საქმე, გადაღებები კონტენტის და ასე შემდეგ. ყველაფერს ძალიან დიდი დრო სჭირდება და გარდა ამისა დაგეგმო. მაშინ არ ვიცოდი რას ვაკეთებდი, როგორ ვაკეთებ. არ მქონდა გეგმა, არც სტრატეგია და უბრალოდ ვერ გავიაზრე რამხელა საქმეს შევეჭიდე, მაგრამ დღეს უკვე მაქვს გეგმა, სტრატეგია და ვიწყებ თქვენთან ერთად. მაგრამ თუ არ გამომივა, მაშინ ერთი კვირა ამ სასაცილო კოსტუმში დავიყვან ლექციებს და კურსებს. თუ საერთოდ სხვა ფორმას ჭობ, კომენტარებში დავიდე ფოტო, თუ რა ფორმა ჩავიცოდა, რომელსაც უფრო მეტი მოწონება ექნება, სწორედ იმ ფორმას ჩავიცვა. ასე რომ, მიერთდი, ნახოთ, დავმარცხდები თუ არა ამჯერად. ფორმა კი იმდანად მომეწონა, რომ პროფესიის შეცვლილად კი დავფიქრდი 2 წუთი. თუმცა მოვიფიქრე ჯილდოც, თუ დავმარცხდები ჩავიცვამ კოსტუმს, თუ გავიმარჯვებ, ვიყვან ჩემ თავს ერთდღიან პროცედურაზე. თუ შენც გქონია მომენტი, როცა რაღაც დაიწყე, მაგრამ ბოლომდე ვერ მიიყვანე, შემომიერთდი.